გამარჯობა მეგობრებო. ეს არის გადაცემა ფიქრი ამოძრავებული მომავალია. ვარ ბედნიერი რომ არის ტელევიზია სადაც შეიძლება ისაუბრო თავისუფლად და ამავე დროს ეს იმ პრობლემებზია საუბარი რომელიც ქვეყანას ნამდვილად აწუხებს და რომელიც ქვეყნის მომავალზეა ორიენტირებული. Მომავლის საუბრებია ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეს. Რა თქმა უნდა, მომავლის საუბრები და მომავალზე საუბარი წარსულის ანალიზის გარეშე წარმოუდგენელია. დღევანდელ გადაცემას მე პირადად, როგორც თემურ შაშიაშვილი, ვანიჭებ განსაკუთრებულ მნიშვნელობას არამარტო იმიტომ, რომ უმძიმე საკითხზე უნდა ვისაუბრო, არამედ იმიტომაც, რომ თქვენ წინაშე იქნება ადამიანი, რომლის, როგორც იტყვიან, თავზე ბორბალიც კი დატრიალდა. Magram ახალგაზრდა კაცმა ბევრ ამას გაუძლო. Გუდაუთიდან წამოსული ოჯახი და გარკვეულწილად მერე დაუბლებული ახალგაზრდა კაცმა ფეხზე დააყენა. Ძალიან დიდი განათლება მიიღო ახლა საქართველოში. ალბათ ძალიან ცოტა ესეთ პიროვნება ვისაც შეუძლია რომ ბრიტანეთ ცოდნეობის სპეციალისტი ვარ და საუბრობდეს ისე ესე იგი ინგლისურად, აი როგორადაც საუბრობს ქართულად. Მე ჩემთვის ინგლისური საუბარი არ არის მნიშვნელოვანი, უბრალოდ არის თავარი ის განათლება, რომელიც მას მიღებული აქვს და რაც დაკავშირებულია წიგნთან. ჩემთვის ყოველთვის ყველა პიროვნება დგება ეჭვის ქვეშ პირადად ჩემთვის, რომელიც წიგნს ცილდება და მხოლოდ ტელევიზორთან ან ფეისბუქზეა. Აი წიგნთან მეგობრობა არის ადამიანებთან მეგობრობა და აი მე ვნახი ადამიანი, რომელიც წიგნით არის, წიგნი ცხოვრობს და წიგნია მისი, როგორც იტყვიან, მთავარი ან კვებავი, სულიერების მთავარი წყარო. თორნიკე კირილაძე არის 28 წლის კაცი და გითხარით, რომ ძალიან ბევრი რამ გაიარა მან. დღეს მნიშვნელოვანია შეხვედრა იმიტომაც, რომ არიან ადამიანები ახალგაზრდები, რომლებიც კი არ გარბიან პოლიტიკაში, უნდა ეხვეწო, უნდა თხო. მე გულწრფელად გეუბნებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მან ძალიან საინტერესო ესეთი გზა გაიარა თვითონ, ძალიან ბევრი რამ დაჭირდა მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენლებს. ის მისი წევრია და თავიდანვე ჩართულია და იმ პროგრამების შედგენაში მონაწილეობდა და აი ყველა საქმეს ერთი აზრი გონიერებით და აზროვნებით გამორჩეული პიროვნება, მაგრამ ყველას დაჭირდა ძალიან დიდი ისა, რომ ესე იგი საჭიროა ჩაერთო პოლიტიკაში, შეხვიდე პოლიტიკაში, რომ პოლიტიკაში იქნება სწორედ ასეთი მოაზროვნე ადამიანები. მე გაუცხებელი ვიყავი, როდესაც ამბობდა იმას, რომ პოლიტიკა არამარტო ის არის, რომ რაღაც იცოდე, ასაკი და გამოცდილებაც არის. აი ესეთი კაცი ზის ჩვენთან დღეს და ეს საუბარი, ეს გადაცემა არ არის, რომ თქვათ, ან მარტო მე, ან მარტო მან, ჩვენ დისკუსია გვექნება ერთმანეთში და თემასაც ვასახელებ, რომელიც მისთვის, ჩემის აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური კულტურა. ესე იგი, საქართველოს ყველაფერი, აი საქართველოს მომავალს მე დიდი პოლიტიკური კულტურის გარეშე ვერ უყურებ, ბატონო. აი თქვა თქვენ როგორ აი პირველივე იმაზე როგორ წარმოგიდგენთ? პირველ რიგში ჩემთვის დიდი პატივია, როცა ბატონ თემურ შაშიაშვილის ნაირი პიროვნება ასეთი სიტყვებით შეგამბობს. ამ ადამიანმა თავის მოღვაწეობით დაამტკიცა, რომ პოლიტიკაში წესიერება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ისეთ უდიდესი კულტურის და ისტორიის ქალაქს მართავდა, როგორც ქუთაისია. ქუთაისთან მე გარკვეული ბმა აკავშირებს გამომდინარე იქიდან, რომ ბებიაჩემი სვანიძის ქალი იყო, ბებიაჩემის მშობლები ქუთაისიდან იყო. დიდი მარია. ბებია ყოველთვის მეუბნებოდა, რომ შვილო, ერთი რამ გახსოვდეს, რომ თავის დროზე თბილისის ინტელიგენცია ქუთაისის ინტელიგენციამ დააკომპლექტაო. ქუთაისში არის უნივერსიტეტი, თეატრები, უდიდესი კულტურის მქონე ქალაქი. დიდი მადლობა ასეთი სიტყვებისთვის. ყოველთვის შემოძიფასებო ფიქრობ ერთ რამეზე, რომ ცხოვრება არის ძალიან ხანმოკლე. სენეკა ამბობდა, რომ ცხოვრება იზომება არა მისი ასე ვთქვათ სიგრძე სიგანით, არამედ შინაარსით. Და ყველაზე მთავარი არის, რომ ემსახურო კეთილ საქმეებს და სამშობლო მსახურება ეს უფლის მსახურება, რომ ემსახურები შენს მოყვას. რაც შეიძლება პოლიტიკურ კულტურას. მე მაგალითად აი თანამედროვე ქართულ პოლიტიკურ სარგელზე ვერ ვხედავ ძლიერ პარტიას. პარტიას კლასიკური გაგებით ვამბობ. სადაც ადამიანი მივა წარმოადგენს თავის ფასეულობებს, ღირებულებებს, ცოდნას და ამ პარტიაში მიიღებენ მას და მიცემენ ასპარეზს. არ არის ასეთი პარტია დღეს საქართველოში. ზუსტად არ არის. პოლიტიკური კულტურა არის ძალიან დაბალი. ჩვენ ხედავთ პარლამენტის ხომებს, როგორ აყენებენ ერთმანეთს შეურაცხყოფას.
apatiet da dabali culturis kalebis imas gavsqodnes an kalirashveshi da dabali culturis mkhone adamianebis ragats kishpobas gavsqodnes qoloperi da sakitkhebze armudis mshieloba ესე რომ თავარი საკითხი ჩემი აზრით ქვეყანაში მაინც არის ეკონომიკა, ნუ ტერიტორიული მთლიანობის გარდა რა თქმა უნდა. ეკონომიკაში არის უმძიმესი მდგომარეობა. 1 დოლარი არის 3 ლარი და თითქმის 2 მეათედი თეთრი, 3 ლარი და 1 მეათედი თეთრია. ეს კიდე როდესაც ინარჩუნებს კატასტროფული მდგომარეობა და რა ინარჩუნებს ამ ყველაფერს? ემიგრანტების მიერ გამოგზავნული თანხები, იმიტომ რომ ჩვენთვის არასდროს არ იყო საამაღო ექსპორტ-იმპორტის სალდო ბატონო თემა, იმიტომ რომ ექსპორტი არ ჩვენ თითქმის ვერაფერს ვერ ვაზარკოთ. ჩვენ ღვინო როგორიც გაგვაჩნია, ეს ღვინოს ვერ ვაქციეთ გარკვეულ ბრენდად საერთაშორისო ბაზარზე და მწუხარო ადამიანს ბატონო თემა 500 ლარი რო აქვს ხელფასი და ბანკის ვალი კრედიტი დოლარში აქვს და პროცენტებს ახდევინებენ. ეს არის რა ვიცი გენოციდია ჩვეულებრივად ერის და 2 მილიონი ემიგრანტი ყავს და ახალგაზრდები რომლებიც უნივერსიტეტს ამთავრებენ და ვერ საქმდებიან და ჩემი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო რომ 6 წელი ვისწავლე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ორი ენა ინგლისური და რუსული კარგად ვიცი სამსახური ვერ ვიშოვე და ბოლოს არ დავასახელებ ხო მე შეგნებულად არ დავასახელებ ჩემი კულტურიდან გამომდინარე ერთ-ერთ დეპუტატთან მითხოვე შეხვედრა ჩემი უბნის დეპუტატთან რომ იქნებ რაღაცა ანთარჯიმის პოზიცია გამოიძებნოსა ჯერ ეს ერთი მითხესო სამსახურების თაობაზე ჩვენი მაჟორიტარი არ ხდება არავის. დიდი ბოდიში, მაგრამ ახლა ახალგაზრდა კაცს მე რა უნდა მაწუხებდეს, ვერ გავიგე. სამსახური ხო პირველ რიგში. ჩემ პირდა შეხვდებიო, არ შეხვდა, ვერ მოიცალა. კი ბატონო, მესმის. 2 წელი ვიყავი უმუშევარ. შემდეგ გამოჩნდა ერთი პიროვნება იმის ახალს დაგვარსაც არ დავასახელებ. ბიზნესმენი კაცი რომელსაც თავის ფირმაში წამიყვანა და ნუ ესე გამქონდა თავი. მადლობა მას უღრმეს. ეს არის აი ეს ახალგაზრდა ამთავრებს უნივერსიტეტს და ვერ საქმდებ. Ну, из биографии мне вици батон Торникеси да ваш შეწუხებული და მე ადამიანურად განვიცდი იმას, რომ ჩვენ გვიან შევთით ერთმანეთს, ну, ხელობაში მაქვს 1 და 2 წელი და 3 წელი ამაზე საუბრობ და აი ჩემში მართლაც აი ძალიან ესეთი სამომავლოდ, როდესაც რაღაცაზე ფიქრობ შენი ქვეყნისთვის, გიხარია რომ ასეთი ახალგაზრდები არიან და ბატონი თორნიკე მარტო კი არ არის, ეს არის ერთი ასკაციანი გუნდი, აი რომელთანაც მეცნიერთა კონგრესი. ასი თუ არა ერთი 50. Ну, მე ვამბობ იმას, რომ ჯამში თქვენი და სხვა ყველა ვინც არის ახალგაზრდობის ერთი ასკაციანი გუნდი და რატომ ეხლა გსულ კითხულობდნენ იმას, რომ თქვენთან ასაკოვანი მეცნიერები. ის საკითხები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ამ ადამიანებს შეუძლია და შეუცვლელია პირობითად ვამბობ საკითხებში თენგიზ ჯალიაშვილი. ის მივა ჯერ დიდი ასაკიც არა აქვს, მაგრამ იგივე არა მას გახოკიძე. იგივე ამისე როი მეტრეველი იყო რა, როდესაც რაღაც საკითხზე და ანალიზი აკეთებ შოთა ჩხეიძე, რომელიც გაეროსა და ნატოს ეს ექსპერტია რაღაც მიმართულებებში და უამრავი მეცნიერი შემიძლია დავასახელო ეგრე ხო. ამირან აფციაურია, რომელიც დღესაც წარმოადგენლად ითვლება ბოლღაშვილი, ბატონი ჯუმბერ ბოლღაშვილი და აი ბატონი ვახში ჟვანია. რა თქმა უნდა, ესენი არიან აი გეუბნები და ყველას ვერ ჩამოთვლე რაღაც საოცარი აი ამის იმ სოსოსი გუა იყო ეხლა აქ აი წარმოიდგინეთ რა აი თუ გინდა აი იცოდე ლიტერატურა, ხელოვნება, კულტურა, მდგომარეობა, აი ბატონ სოსონოე მის ისინი რა თქმა უნდა საოცარი რამეა საოცარი მწერლობაში, ხელოვნებაში, კულტურაში ამის იმ რეზომი შელაძეს უსვენდი და აი როგორი ღრმაწდომა აქვს ეს ხალხი იმისთვის ება თან დაუბი კი არ უნდა. ანუ სწორი გზა იყო არჩეული და დიდი მადლობა რომ თქვენ ახალგაზრდებმა ამას დაუჭირეთ ხარი რომ სწორედ აი ასეთ გამოცდილ ადამიანებთან ერთად უნდა დაიწეროს პროგრამა და მე პროგრამის პატრონი ჩვენც უნდა ვიყოთ, გემოგავიგოთ ამ ხალხთან ურთიერთობის და აი არნულდ გეგეჭკორთან რომ მოუწია იმას ურთიერთობა რა ნახე ან ანზორი ერქომაიშვილი რომ ესწრებოდა კონგრესებს ან მოგვიდგენია თქვენ გიგაპათიაშვილი რომ ზის იქ და ესება ან თუნდაც გივითოიძე ამათ აქვს ვებერტელე გამოცდილთანაც თავის მიმართულებით ძლიერი პიროვნებები არიან, მოგიწიათ ურთიერთობა რეზო ჩხეიძესთან, მერაბერძენიშვილთან. ესენი რატომ? იმიტომ რომ ამა დიდი ცხოვრებისეული გამოცდილება არავით არის თანამდებობა არ უნდათ, უნდათ საქართველო, უნდათ ქვეყანა და ამიტომ ისეთ პროგრამაზე ფიქრობენ, რომელიც რეალურია და ახალგაზრდებს თქვენ ყოველთვის გეუბნებოდნენ, რომ ჩვენ დავწერთ იმას, რაც რეალურია ჩვენი გამოცდილებიდან, თქვენ მოკიდეთ მე ხელი. აი ესე არის ეს ჩემი საზრით, ეს ურთიერთობა, რომელიც აი კონგრესში ჩამოყალიბდა, არის კიდე პოლიტიკური კულტურის ერთი შემადგენელი ნაწილი, რომ არავინ გარბის, ნახეთ რომან როროა როგორ კარგად ჩამოაყალიბა, ეჭვი შევხედოთ ყველას
vinț parlamentiscan garbis, magram, vinț vicit rog cirdeva, ima șevehvețot, da ucciocot, da vtholot, rom movidesu. Ce unde avde gite hlamis sin, a politicul cultura se heva, da absolutural. A iseti canonebi, nige sakartveloshi, rom zalian bev, pironeba, zraionshi, kalakshi, romici, udidesi, cona, psitkva, da, didi ramis gaketeba, še uzlie, arunda bunacele obara. Și mi-te rogunda gahtes, partii sevri, ise, ise ticanune vimiris, versat vermidis, erta derti echa, mesni erta congresi picropso, ise dgumze, romusas, partii sevri, ba chiar ich nevam tavarin, tavari ich nevaro, adiru nevam, hoț ar bubit geniat, numai partii ma absoluturat schvagzit, schvanaira, daib hres, sakartvelu, da daib hres, mumbavali da ucar. Ai batom temu. Pentru că arsenet ce profesie. Ai britanic și rogul are magalită de English. Ce este tic sau la cristal în subire, ha? Tam șoble, vinteliți, hore, bagro, pentru social mai salus, Cambridge, Oxford, ci din universități. Ce în tank asigură că avea partii ar arsenet? Dragut. Partia și vinul de dați în alte. Vise se absume tigana tleba, camut stileba, carpeului, carismatului de oratorului, nici unarebi. Și uite, Robert Geba partia, vigați sau vigați sa hlobelia, naționalia, businessmenia, ce este RTI, rai se acmebat am de milioner în parlament, sa canon de blu, sa da canon de vizer. Milioner, mă unda mi-te dus business, dar tu cargi milioneri, ia, mert ma poda să mise zara, usia, razu, zara, perea și am șurdeba. Mi-te dus business, da, îți armoi vizia, nu te rebus pe tana și magre mare, milioneri, biședia în parlament, ci imistuis, rata muahtino, sacutari, business, lobireba. Arveți, nu e tu ara, mă zbatul, tonic, e magre, mert, iram, e ce mi s-a met, scurelom, damana, harom, mert armez, tav dasatske și beus arconda survili. Da, e felaze, politicul parlamentului, cu cam sahurdies parlamentului. Svata și oris meurecki, rode sa tot cum ați amețel și repar, ce unui sub politicul se vii. Mă grem nahe treare, muvidnen politicul se vii, romle mați daitske sketili ganshobis gagitva. Anu, verhtebi, businessmeni, tu heli supa tam carga dar. Ai amitom, businessmeni, a zalian beuri itwis uars, Chen, Kafso, Trogori, sau grupii tantele de congresi arisom, businessmen, arunda, daci, des, heli supali, da heli supali tanurtier toba, ta vi supleba, schvaramie, schvaharischie, sa ciro, des, verzi milioneri htebi, da verzi ceri pulsicau, tu parlament și arhar, da rațmeti milioneri țavida, mi sudat țavida sa, merg helunda moiconus, sa cartulus, mosahleubam, heli supleba, romeli cikneba, cesiere, vițavse, ic miliardele vida, milioneri vi ariknebi, an șișveli. Chiar să dăm ienebi. Visa cheez lo gam didre boli cu magram chiar gam didre da. Cu așa zei picra. Da garce mu nept pero. Şemt gomşi. Beuruin mez armu unde ba uke. Imaşe business mez armu unde ba. Chiar supre bășim osla. Tres. Rato modi zogieti. Mohta tuat conflicti. Pirobita tuam bub. Mohta conflicti. Bizine avanişul se da. Saakaşul şoris. Bizine avanişul politicaş zavide. Mohta conflicte, Badri Patrakaciul s-a dat, ragați, garcul gunciudis, Badri Patrakaciul e polit politica și țavile. Nu de ieh, mohta conflicte, Ivanișul s-a dat, Osegi, Ucațavat, Chartișul s-a dat, Hazarat, Șoris, da țavile. Mohmit, dar revanșismit, politica și musuli. Ai absolut drept, Sakartvelos, politic aris, Osegi, revanșismit, ai vigați armunțons, Da, hoți strugurari, lauți, sau țara mea s-am bubs, să-i smartați, score domnul de alta, score domnul. Ai să zic, vinți gagizianeps, inz gmartausu, Saakashvili agizianeps, Ivanișul ăsta, martaus Ivanișul, Ivanișul agizianeps, Saakashvili ăsta, martaus. E zori, pirune, vertmaneți, martaven, sakutari tavit, dacă ar ghes, ai am gagizianeps, dros, dacă ar ghes, sakutari tavit. Politicosi romararis imitom tore, politicos maici som gagizianeba da vinmestan da irispireba, tundas bogma, politica și are catastrofa. Patonu temur, ai. Mi-am conda erti genialuri epizodi ce am schovreba și me gauiți anim țerali, romă să-ți oficialura cioda. S-a ce mă le-ar conda sa, și da, ahal gaz de bibit, avut, s-a corbi, am gaz ma mitra. Mi-a vorbit pati vatrili, adamieni. Mecem scuetanași, veravin, alat copcați, teologii, o profesit, uzar mazari ganat le băhonda mirebur. Axevdili, bauște sahși, da, solic, i gaițim, o mauri meu, les bauște sahși, gaițim, ce se înseamnă ugeri, teologii, ce se înseamnă martman de bărbriste.
დაწერა წერილი, მე ვარ მწერალი, მე ვარ მშიერი, ჩემმა ქვეყანამ მე ვერ მიპატრონა, ავატრული კაცი ვარ და ათონის მთაზე მოღვაწე ბერმა წაიკითხა ეს გაზეთში რუსულად. პოლონეთმა შეიფარა ეს კაცი და ყველაფერი მისცეს. ამ კაცმა მითხრა ესეთი რაღაცა. ომარ ხაიამს ესეთი ლექსი აქვს შულო დაწერილიო. გონება და ქონება ვერ ხარობენ ერთათო. სარაჯიშვილის ნაირი მოვაწეული ჩვენ ყავდა უდიდესი მეცენატები, მაგრამ სამწუხაროდ, როდესაც ადამიანი დიდფულს იშოვის, იქ სხვანაირი ფსიქოლოგია იბადება და სამწუხაროდ ჩდება იქ რაღაც ცხოველური ინსტინქტები და საერთოდ მდიდარი ადამიანი სახელმწიფოსთვის ცოტა არ იყოს საშიშიც კი არა. და პარლამენტში მით უმეტეს და შექსპირი მინდა გავიხსენო, იულიუს კეისარი ესეთი პიესა. იქ ერთ-ერთი პერსონაჟი ასეთ რაღაცას ამბობს, რომ სამწუხაროდო, ესე იგი, გამხდარი ადამიანები არ უნდა თუ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ვინც ბევრს ფიქრობს, ისო ხდებაო, ნუ ასეთი კომიკური ისე. გონიერი ადამიანი არ უნდა ბატონებოდა თავბატონებო ხელისუფლებას სათავეში, იმიტომ რომ გონიერი ადამიანი თავისუფლებისკენ მიუძღვის, თავისუფალ აზროვნებისკენ მიუძღვის და ასეთი ადამიანი ხელისუფლებისთვის მტრული ხატი და ერთს გავიხსენებ, აი ჯორჯ ორველის ცხოველების ფერმას ნიკა გვარამია და დაწერილი, რა ვიცი, ყველა ახსენებს დღეს ოპოზიცია პოზიცია. მე მაგ დაწერილი ჯორჯ ორველის ნაწარმოებების ანალიზი. ეხლა გეტყვით ერთ ეპიზოდს. აი როგორ პიროვნებასთან გვაქვს. ხორები არის ესეთი ხატი შექმნილი ცხოველების ფერმაში, ხორები მართავენ ცხოველთა საზოგადოებას და იტყვიან, რომ ვაშლი და რძე ეკუთვნის მხოლოდ ხორს. ეს არის პრივილეგია. ეხლა გადმოვიტანოთ ჩვენ რეალობაში. აი ღარიბაშვილი გამოვიდა და თქვა, რომ მერს არ ყოფნის 2000 ლარი ხელფასი. 2000 ლარი ხელფასი საქართველოში რომელ პედაგოგს აქვს, რომელ ექიმს აქვს, საშუალო დონის ექიმს და რომელ ჯარისკაცს აქვს. აი ზუსტად ეს ვაშლი და რძე ჩვენ ყოფაში არის ხელფასის სახით და დანამატი და პრემია. შეკაი ადამიანო, მასეულებელს ხელფასს ვერ უხდი, ჯარისკაცს ხელფასს ვერ უხდი, პოლიციელს და ექიმს და 2000 ლარი არ ყოფნის და იმაზე არ გიფიქრია, რომ იმ ექიმს და ხო 2000 არა აქვს, სინამდვილეში 5 აქვს, იმიტომ დანამატებით. როგორ გონია ყოფნის შენ და თუ იმას ამბობ, რომ აი ეს ამან შეიძლება კორუმპირებული აქტი ჩაიდინოს და ქრთამი აიღოს, რაღაცა მოგხავს ისეთი ადამიანი ხელისუფლად და მართლად, ვინც ამაზე წამსვლელია. და ყველაფერი მართლა ხე, აი მანია არის დღეს 21 საუკუნეში, ფულის მანია, რომ უნდა ქონდეს ბევრი ფული. ფულის უფლების ქვეყანა, ნუ აი ვერცხლის მოყვარეობის ის არის, ბუმი დგას რა. ბიჭო, რა დგინდა ეს ფული? მესმის ფუფუნება გინდა კარგი სახლი მანქანა, მაგრამ მატერიალისტი რატო ხდება? აი რატო ხდები მატერიალისტი? ფულით იწება და მთავრდება ყველაფერი. არა და მე რო აი პირდაპირ გეუბნებით ბატონო თემურ, ჩემთვის ცხოვრებაში პრიორიტეტი ფული რო იყოს, 22 წლის ასაკში ამერიკაში წავიდოდი. იქ დავამთავროდი მაგისტრატურას, პროფესორი გავხდებოდი და საერთოდ გამოხედვა აღარ დამჭირდებოდა საქართველოსკენ. მაგრამ სხვა რაღაცა მაქვს პრიორიტეტად ცხოვრებაში, რომ ჩემ ქვეყანას ვემსახურო ჩემი რაღაცა მცირე პოტენციალით, ხო? და ესე გადის ახალგაზრდობა, იქ კოლუმბიას ამთავრებენ, კოლუმბიის უნივერსიტეტს, ვაშინგტონის უნივერსიტეტებს და უზარმაზარი ხელფასები აქვს და პირდაპირ მოდის FBI და პირდაპირ კონტრაქტს თავაზობს, ნებისმიერ სფეროს ირჩევ და ის საოცარი პიროვნებები ყავს ჩვენ ემიგრაციაში. ხო და ეს რომ მინდოდეს მე დიდი ხნის წასული ვიქნებოდი აქედან, საქართველოში რა ბიზნესი უნდა გააკეთო, რა უნდა გააკეთო. აი ესე გადის ახალგაზრდობა საზოგადოებრივად, იმიტომ რომ იქ არის უზარმაზარი პოტენციალი. ფული არ არის მთავარი ცხოვრებაში, ცოტა სხვა ფასეულობები მთავარი. ეხლა თქვენ რადგან ახსენეთ ეს ამერიკის, აი ჩვენ ხო უნდა აი ახლა მე ვიხსენებ ისევ ჩვენ საუბრებს კონგრესში და აი მამოკ როგორი სწორი გზით მიდის და როგორ მინდა რომ ადამიანებმა ნელ-ნელა ვთქვათ აი ამ ციგნებთან იმ პროგრამასთან რომელიც ისულდა ერთი პროგრამა აი დამეგობრდნენ და ერთხელ მოხდეს ქვეყანაში რომ პიროვნების ირგვლივ კი არ მოხდეს ადამიანების გაერთიანება არამედ იდეისა და პროგრამის ირგვლივ. აი მთავარი იდეა ნახეთ, გაუკვირდა ძალიან ბევრი ვინმეს რომ 21 პუნქტში ჩაიწერა რომ ქვეყანას ჭირდება ხალხის ინტერესების გამომხატველი კონსტიტუცია. აღვედნენ ოცნებაში და აღვედნენ ნაციონალურ ძალში, როგორ ქვეყნის ხალხის ინტერესების გამომხატველი არ არის, რომ ამ კონსტიტუციას რომ აიღებ და პუნქტებად დაალაგებ, ეს არის ხალხის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ესე ყველა პარტია მოდის და თავის თავზე იგებს კონსტიტუციას. აი ნატოა ამერიკა ძლიერი. ამერიკელებმა მის ამერიკის ფუძემდებლებმა ვიდრე მივიდოდნენ აბათი დამფუძნებელ მამებს ეძახიან ჯეფერსონს და მედისონს და ვიდრე მივიდოდნენ ხელისუფლებაში მანამდე
დაწერეს კონსტიტუცია და მე თქვენ რომ ჩვენ რომ მივსულიყავით ხელისუფლებაში და მე დაგვეწერა ასეც ვერ დავწერდითო იმიტომ რომ ის არც იცვლება რომ ისეთი მყარი პოსტულატები აქვს კონსტიტუციას ნახეთ თავარი რა აირჩიეს აი რატომ მინდა პოლიტიკური კულტურა რა შეიმათ თქვენ რომ ჩვენ გვინდა ხო ძლიერი ამერიკა მაგრამ სადამე ძლიერი ამერიკისთვის თავარი არის რომ ქონდეს ისეთი კონსტიტუცია რომ ხელისუფლებაში ვერ მოვიდეს Pulis da ძალაუფლების მოყვა. Საქართველოში არის კონსტიტუცია, რომელსაც ხელისუფლებაში მოყავს მხოლოდ პულის და ძალაუფლების მოყვარული. Აი, გადაბრუნებულია. Აი, ამიტომ ვამბობ, რომ მეცნიერებს ხო ხელისუფლებაში ის არ უნდათ, რომ აი ჩვენ უნდა დავიდეთ სკამებს. ისინი ამბობენ, ჩვენ ვიცით როგორ უნდა მოიმართოს ქვეყანა. Და ესა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი და თქვენ მახსოვს ახლა რომ ჩვენ ამ საკითხებზე რო საუბრობდით და აი თქვენ კარგად ახსენეთ ძალიან ამერიკა. Რა შეთავაზეს მეცნიერებმა? მეცნიერება უთხრეს პოლიტიკოსებს, აი პოლიტიკური კულტურის ძალიან დიდი სიმაღლე აჩვენეს მეცნიერებმა, უთხრეს. Პატივს გცემთ, მაგრამ ბჭო აღარ გაქვთ ავტორიტეტი. Გაანადგურეთ ქვეყანა. Დადასტურდა აგერ 51% ბოლო გამოკვლევებით თვლის რომ აი ვინც ჩამოუთვალეს იქ პარტიები და რომელი პარტიები ისინი ვინც LGBT-ს ხელი მოაწერეს და აი პარლამენტში ვინც არიან და ეს 20 პარტია დაწერეს იმიტომ რომ იმეს გარდა ხოლმე ხედავენ ვერ არის და დაწერეს ეს პარტია 51%-მა თქვა არც ერთის არ ვაღიერებ არც ერთის პროგრამა ჩემთვის არ არის ახლოს ანუ რეალურად დღეს ხელისუფლება აგდია მიწაზე აი რატომ იმიტომ რომ ხალხის აზრი და პოლიტიკოსების აზრი სხვადასხვა დღეს 10% შეიძლება არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს და 10% შეიძლება არჩევს ქალაქის მერი ეს ხო კატასტროფაა რა თქვენს დაბალი ლეგიტიმაცია რა თქმა უნდა თავისთავად მაგრამ მეცნიერებმა რა თქვენს მოდით თქვენ გააკეთეთ აი დემოკრატიული ლიგა ან პოლიტიკურ პარტიათა ლიგა სადაც იყავით იქ მოდით დროებით თქვენი და ხალხის მონაწილეობით ავირჩიოთ პიროვნებათა პარლამენტი პროფესიონალთა პარლამენტი ორი წელი ოთხი წელი ნახოთ ეს ორი წლის მერე ჩავატაროთ ესე იგი რეფერენდუმი თანაც პროგრამა მივცეთ ეს პროგრამა დაწეროს მეცნიერებათა აკადემიამ და მეცნიერებათა აკადემიამ თქვა მაშინ და მეცნიერება გავსოთ როგორ თქვენს რომ ჩვენ დავწერთ ისეთ პროგრამას რომელიც რეალურია ქვეყანაში და თქვენს დღეს ქვეყნის პოტენციალის დარგების მიხედვით 5-7%-ზე მეტი არ არის მოყვანილი მოქმედებაში. ჩვენ იმას გავაკეთებთ, რომ პირველი 4 წლის განმავლობაში 30% როგორც მინიმუმი მოვიდეს მოქმედებაში. ხედავთ რა ნახტომია. მეორე მეცნიერება თქვენს რომ ჩვენ ავირჩევთ ისეთ ხელისუფლებას ჩვენი პრინციპებით, რომ ამ ფულითაც კი რომელიც ბიუჯეტშია 5-ჯერ მეტი რამის გაკეთება შეიძლება. მეცნიერებმა ანალიზი გააკეთეს და თქვენს რომ ბიუჯეტში შესული 1 ლარი ეს ყველი ქვეყნის ფულია. ასრულებს მაქსიმუმ 20 თეთრი საქმეს უკვე 15 თეთრზე ჩამოვიდა ასე იყო სააკაშვილი და 15 თეთრზე რომ ჩამოვიდა და დაემხო ნოემის ისა ჩამოვიდა ეხლაც 15 თეთრზე უკვე მეც ვეღარ აკეთებს აი ამ შემოსული გრანტებით და სესხებით ცხოვრობს მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი რეალურად სხვა ეკონომიკა არაფერი არ მუშაობს გზა რო გავყავს ვინმეს გონია რომ ეს გადის საქართველოს პულით ეს არის გრანტი სესხი კომუნიკაციები რაც კეთდება აი აგერ გააკეთეს ჭავჭავაძის პროსპექტზე იმის ნახევრის ნახევარში გააკეთებდნენ მას ქართველი სპეციალისტები ორჯერ უკეთესად ვიდრე გააკეთა მოიგეს ფული რეალურად გარედან შემოსული ასეთ ფული ცხოვრობენ აი ამიტომ ვაგობთ ქვეყანას ჭირდება ისეთი კონსტიტუცია რომელიც ხელისუფლებაში ვერ როცა ხელისუფლებაში ვერ მოვა ფულის და ძალაუფლების მოყვარული ქვეყანა რომელიც უნდა იყოს ნიჭის ძალაუფლების ქვეყანა იქცა სრულად ჩარჩულ ბაზრად და არის ფულის უფლების ქვეყანა. აი ასე გამოვეხმაურებოდი სანამ კონსტიტუციაზე დავიწყებ საუბარს. ასეთი რამ თქვიმე ადრე ძალიან დიდი კამათი იყო გარკვეულ ძალებს შორის და აი დახოც ეს კინა გამერთმანეთ. და ესეთი რაღაც უთხარი. სანამ თქვენ მეთ იდეებზე და იდეალებზე და მოწყობის პრინციპებზე კამათობთ ყაჩაღებმა და მძარცველებმა უკვე თავიანთი სამომავლო ნადავლი გადაინაცვლეს მეტყვი რომ ყაჩაღები და მძარცველები უფრო მარტივად ერთიანდებიან ნაძირლები უფრო მარტივად ერთიანდებიან ბუდიში მომთხოვე ამისთვის ამიტომ მეცნიერებათა აკადემია უნდა ჩაერთოს ინტელექტუალები უნდა ჩაერთონ ეს პოლიტიკოსები ოპოზიციაში მყოფი პოლიტიკოსები უნდა ჩაერთონ უნდა გადადონ გვერდზე თავიანთი ამბიციები აი ლევ ტოლსტოის აქ გენიალური სიტყვები ნათქვამი ადამიანი ცილადია რომლის მრიცხველი მისი ნამდვილი შესაძლებლობებია ხოლო მნიშვნელი აზრი საკუთარ თავს
ეს რაღაცა განდიდების მანიერა და ეს რაღაც მეგალომანიური გამოხატულებები უნდა გადავდოთ გვერდზე, უნდა გავერთიანოთ სამეცნიერო პროგრამის ირგვლივ. ეხლა რა შეეხება კონსტიტუციას. Როდესაც მე დამიდგა ცხოვრებაში არჩევანი გამეგზელებინა დოქტორანტურა თუ კიდევ სხვა განათლება, მე მე ავირჩიე სამართალი და სწორად ავირჩიე და პირველი კურსი უკვე დავხურე და საკმაოდ ბევრი რამ ვისწავლე. ჯორჯ ვაშინგტონი ორი ვადით იყო არჩეული შეერთებული შტატების პირველ პრეზიდენტად. როდესაც უთხეს მესამე ვადითაც აგირჩევთ, უარი უთხრა. პრინციპს არ დავარღვევ. კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ორჯერ უნდა იყოს არჩეულიო. Thomas Jeffersonის და James Madisonის მიერ დაწერილი კონსტიტუცია დღემდე არის შეერთებულ შტატებში და მხოლოდ რამდენიმე შესწორება არის შეტანილი და ვერც ერთი პრეზიდენტი და ვერც ერთი ძალა კონსტიტუციაზე მაღლა ვერ დადგება. საერთოდ კონსტიტუცია რა არის? ესეც უნდა განემარტოს ხალხს. არსებობს დაწერილი და დაუწერილი კონსტიტუცია. მაგალითად, ისრაელს და ბრიტანეთს არ აქვს დაწერილი კონსტიტუციები, მაგრამ აქვთ ისეთი თქვა დიდი აქტები, როგორიც არის მაგნა ქარტა ლიბერტატუმ და ჰაბეას კორპუს აქტი და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს დაწერილი კონსტიტუცია. კონსტიტუცია ეს ფასეულობების, ღირებულებების ერთობლიობა, რომელიც განსაზღვრავს მთლიანად საკანონმდებლო ბაზას. როდესაც აი ვიღაც მავნებელმა საქართველოს კონსტიტუციაში ჩაგვიწერა, რომ ნატოსკენ სწრაფვა არის ჩვენი მთავარი პრინციპი, ეს არის მავნებლური აქტი. იმიტომ კი არა, რომ თქვით ნატოს წინააღმდეგი ვარ და ევროპული გამოდა, არა. კონსტიტუციაში ესეთ რაღაც არ უნდა ჩაწერეს. სასაცილო. საგარეო პოლიტიკა ყოველთვის უნდა იყოს ლავირებაზე დაფუძნებული. ლავირებაზე. იმიტომ რომ შენ ხარ ისეთ რეგიონში, სადაც მრავალი ძლიერი მოთამაშია და შენ შეიძლება, როდესაც კონსტიტუციაში ჩაწერე, რომ ნატოსკენ სწრაფვა არის შენი მიზანი, შენა პატარა ბავშვი ხარ, ვერ გავი, ნატო რისთვის შეიქმნა? საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ჩამოყალიბებული ბლოკი იყო და დღესაც მიჩნეულია, რომ რუსეთის წინააღმდეგ მოქმედი ის არის, რა ქვია, ბლოკი. მართლა პირდაპირ ვისაუბროთ, რა დამთავრდა ეს მიკიბულ-მოგიბული საუბრის. მე რა თქმა უნდა, რუსეთი შენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ თავის საზღვრებთან შენ სხვა სამხედრო ბლოკში შეხვიდე და იქ განულაგო სამხედრო ისინი, რა ქვია, არსენალი. მე რუსეთის მომხრე კი არა ვარ, აფხაზეთიდან დევნილი ვარ და ვის უნდა ძულდეს ახლა ჩემზე მეტად რუსული იმპერიალისტური პოლიტიკა, მაგრამ ცოტა რაღაცა პრაგმატული აზროვნება შემოვიტანოთ ხალხო. საქართველომ უნდა გაშალოს დიპლომატიური მარაო რეგიონში. ყველასთან უნდა ვიყოთ მშვიდად და მშვიდობიანი პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ ყველასთან. დავკარგეთ ტერიტორიები, მაგრამ ახლა რამდენი ვიტიროთ, ვერ გავგებო. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ მიზან მიმართული საგარეო პოლიტიკა იმისთვის, რომ ჯერ ეკონომიკურად გავძლიერდეთ და შემდეგ ეს დაკარგული ტერიტორიები დავიბრუნოთ. ომით მაგ ტერიტორიას ვერ დავიბრუნოთ. ახლა რამდენი უნდა იყოს საქართველოს თავდაცვის ბიუჯეტი და რამდენი სამხედრო თვითმფრინავი უნდა ვაწარმოოთ და საზღვაო ფლოტილია გავაძლიეროთ, რომ რუსეთ ჩვენ ომი მოუგოთ? ვერ მოუგებთ ხალხო, ეს გამორიცხული. სხვანაირად უნდა მოვიგოთ ომი, რითი? გორნებით უნდა მოვიგოთ. ნაცარქექიას პრინციპი. ნაცარქექია დევს ამარცხებს არა იმით, რომ ის უფრო მასიურია და უფრო ძლიერია, არამედ მოქნილია, პლასტიურია და აზროვნებს, ხო? რითი უნდა მოვიგოთ ომი? ეკონომიკა უნდა გავაძლიეროთ, მშვიდობა უნდა დავამყაროთ იმ არსებულ ტერიტორიაზე, რომელიც დღეს გაგვაჩნია, და აი ესე უნდა დავიბრუნოთ ტერიტორიები. სხვა გზას მე ვერ ვხედავ. ყველა სხვა გზა აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, და მეცნიერთა კონგრესმა 21 პუნქტში კარგად დაწერა, რომ ჩვენ ქართული დოქტრინა არ აქვს, ეროვნული დოქტრინა არ აქვს. როცა დაიწერება რა არის ქართული ინტერესი, ეროვნული დოქტრინა, ნებისმიერ სახელმწიფოსთან მიდიხარ და ეუბნები, მე ჩემი საფუძველი და საფუძველი არის ეს, აი ეს არის ჩემი ქართული დოქტრინა. თქვენ ამას მე ნუ შემიშლით ამაში ხელს და რაც გნებავთ, ანუ ქართული პოლიტიკა თქვენ სწორად ძანეთ, ყველაზე პრიმიტიული პოლიტიკა აქვს საქართველოს. ერთი პერიოდი იყო უარყოფდა ამერიკოს და დასავლურს და იყო რუსულზე მიბმული, ეხლა არის უარყოფს ვთქვათ ურთიერთობას აი ამ სამყაროსთან, აზიურ ნაწილთანაც კიდე, ესე იგი მიეკნოა ამ სიმართ. ჩვენი კულტურა, ჩვენი მომავალი რაშია, რომ ქართულ ინტერესზე ჩვენ კი არ ვიქცეთ დიდი ქვეყნების ინტერესთა დაჯახების ადგილად. ჩვენ უნდა ვიქცეთ ქართულ ინტერესზე დიდი ქვეყნების ინტერესთა შეერთების ადგილად. ძალიან ბევრი რამ არის, რომელიც თქვათ ამაში ჩვენ როცა დავჯდებით და მეცნიერები თქვენ ხედავთ როგორ მსჯელობენ ამ იმას, ასეთი უამრავი საკითხია. დღეს რეალურად ვინ მართავს საქართველოს თუ რა მართავს საქართველოს? დღეს პირდაპირ თქვათ, აი თქვენ დაიწყეთ ეს და მე ვადასტურებ და მოკლედ, საქართველოს დღეს მართავს რუსეთი.
Ratom, imitom, tundac, teli filosofia ambos, vins gagizianeps, ins gmartavs. Ai ruset indenat gagizianeps, ჩვენ, sinandyuleshi, khelisuflebashi, tu khelisuflebis garet opozitsiashi, khvelashi zis rusi. Absolutul atrelași, ruda e la pe rachet. Sistemați rusului. Kipatul, absolutul atrelași. De la pe rachet, mai întâi am ezutat cargi hazgas magachete, tu el. A ისჩვენ გმართავს რეალურად რატომ? იმიტომ რომ ვაღიზიანებს. Პოლიტიკაში გაღიზიანებაზე უფრო დიდი მტერი არ არის. Და მეორე გაღიზიანება იწვევს რევანშიზმს. Შენ გინდა ვიღაცას მოუგო, ვერ მოუგებ რევანშიზმი. Რევანშიზმი უკვე დამარცხება. Საქართველოში ორი პოლიტიკური ძალაა დღეს. Ერთი მეორეს მიმართ რევანშისტულად არის განწყობილი. Აი ამიტომ ვამბობ რომ რევანშიზმი რაც არ უნდა ძლიერი ძალა იყოს, როგორი კარგიც არ უნდა იყოს, არც ერთი სახელმწიფოსთვის, არც ერთ ეპოქაში არ ყოფილა პროგრესული ძალა. აი დღეს რეალურად ეს არის. Თქვენ ზეგან ახსენეთ ძალიან კარგი რამ, აი ყორების ფერმიდან მოყოლებული ეს მარცხალების ცხოველების ფერმიდან მოყოლებული და მას კიდე ესეთ უნიკალური 1984 ჩვენ გვაქვს გმირი ეგრე დათათუთაშხია სახით აი ანუ ესეი აი პლანეტარული მასშტაბი აი პლანეტარული და თანაც როგორ არის ეს ნეობის გაკეთილებია ეს ან ესეი ნეობის გაკეთილებია ეს არის აი ნახეთ როგორ ამბობს ჭაბუა მირეჯიბი ერთ წინადებაში სიკეთე გათითო კაცებულია და გოროტება ერთ მუშტადაა შეკრული აი დღევანდელი საქართველო ეხლა ნახეთ პოლიტიკოსი რას ნიშნავს სიკეთე ბოროტებას ო დაუპირისპირდეს ვერაფერი ვერ გამოა მაგრამ აი ნახეთ როგორ თქვენ ჩვენ გვინდა ისეთი საქართველო და ისეთი ხელისუფლება რომელიც დაპირისპირებით კი არა თანამშრომლობის ჰარმონიზაციით როგორ ამბობს გამოსილება აქვს სოფლიო ზნელი გზა რთული გზა მაგრამ პოლიტიკოსობა ეს არის რომ გათითოკაცებული სიკეთე შეკრა გათითოკაცებული სიკეთე ბოროტებას კი არ ებრძოლო გათითოკაცებული სიკეთე შეკრა და ბოროტება დაამარცხო სიყვარული. ეხა მაგალითია ხო ორი ადამიანი სხვადასხვა თაობის არც ნათესავები არ ვართ ერთმანეთის არც ერთი სკოლა არ დამთვრდით შევიკრათ ხო? მიმცეთ რა მაგალითი ყველას რომ უნდა შევიკრათ ხალხო პიროვნების გარშემო კი არა თემო თემო შაშიაშოს მე უდიდეს პატივს. ჩემ გარშემო კი არა უნდა შევიკრათ პატივს. იდეათა და ფასეულობათა გარშემო უნდა რა იდეები ეს? Mamuri stațua, eni stațua, sarcinului stațua, mecnierebis, ganuitareba, sportii satana, dodapa seba, da mi se ganuitareba, cultura, ictautațui, smuces religieba, ciandațui, zlieri, sistemul șehnada. Patonul te mu-a fi drăguri în momentul ia. Europis titmis, huela, eris, istoria, marța, huela, huela, stați hebuli, englisi, da, am tau reguli, ungreti. Romelii cu ecana, i hoțlieri, ischiare, hoțlieri, visați mai zda, mai zbeuri, ocro, conda, da, verțliara. Რომელიც ინტელექტუალური თვითცლიერ კულტურავისაც ჰქონდა მაღალი. ინგლისი ყოველთვის მართავდა სამყაროს. ინგლისმა შექმნა რეალურად ამერიკა მოდით პირდაპირ. Და ესაც ინგლისი ყოველთვის შაგრავდნენ ირლანდიას და შოტლანდიას და ბევრი სისხლი დააპროვიტეს. ინგლისი ინტელექტუალურად ძლიერი ქვეყანა იყო. დედოფალ ელისაბედს ჰყავდა თავისი კოჰორტა intelligent spies, inteligenti ჯაშუშები ჩადიოდნენ სხვა ქვეყნებში, სწავლობდნენ მათ განვითარებას, კულტურას, შემდეგ ინგლისში ჩამოქონდათ. ისრაელი ავიღოთ ხო, მაპატიეთ ებრაელებთან ბოდიშს მოვიხდი, ხრიოკი მიწა უდაბნოარი ბოდიში მომთხოვა. Მაგრამ უძლიერესი ქვეყანა შექმნეს თავიანთი ინტელექტი და რითი? იმითი რომ ებრაელი ერი, მიუხედავად იმისა რომ ისტორიულ სამშობლოს კარგავდა, ინარჩუნებდა ენას, რელიგიას, კულტურას, სახელმწიფო მართვის პრინციპებს, მოდი ესე ვთქვა და უძლიერესი ქვეყანა შექმნეს, ხო? ისრაელი ისეთ ტანკებს აწარმოებს დღეს, რომელიც აზანზარებს ხმელეთს და როგორი თავდაცვითი სისტემები აქვს, ესე იგი რამდენი რაკეტა გაუშვა მოძინააღმდეგე ქვეყანამ, ყველა ჩამოყარეს ჰაერში. რისი თქმა უნდა, რომ ინტელექტუალურად უნდა გავძლიერდეთ. სამხრეთ კორეის მაგალითს გეტყვით. როდესაც კრიზისში ყოფნა კორეელებმა თქვეს, რომ ესე იგი ჩვენ უნდა დავიწყოთ გემების წარმოება დასცინეს. აი მე ვსვავ ესეთ კითხვას. Რატომ არ შეგვიძლია საქართველოში, სადაც გვაქვს გენიალური ტექნიკური ბაზა, ტექნიკური უნივერსიტეტი, ეგრეთ წოდებული GPI, სადაც დიდი მეცნიერები მოღვაწეობენ, აი რატო არ შეგვიძლია ჩვენ ქართველებს, რომ მაგალითად Android-ის ტიპის smartphone-ი ვაწარმოოთ ჩვენს ქვეყანაში, ან შევქმნათ ქართული წარმოების ლეპტოპი, კომპიუტერი. ეხლა სამხედრო წარმოება ცოტა ისეთი თემაა, რა შეგვიძლია რომ ვაწარმოოთ ყველაფერი მაგას ნებართვა ჭირდება და პოლიტიკური ნება, მაგრამ მოდით რა პირველ რიგში მივხვდეთ განათლებას და მეცნიერებას. Რა თქმა უნდა, და ბატონო თემური, მე ერთ რაღაცას ვიტყვი თქვენი ნებართვით.
TSU დაამთავრე, ხო? Rectorul ce-a cnat comicianus. Universitate, pirda pirixit, ar finanțeba, sahim se pusca, n-ai schals mi de auxna. Riti finanțeba universitate, ai tornic, ai chivul azi ceailitsa. Uriata s-a oras ormuzeat ilaria, gada s-a htelida, atata, gana ține bulda, asa silari și a gana oras oras ilaria. Ese finanțeba universitate, sirtsulie. Rectorul s-a opasit la unde ne-am sățit, vadă un temor, roalari se aci. Ai rogul și ai zleba, rog, heși, condes, ori se aci, holotre. Textul la arată o geafișe în acolo, horțuieric de elementarul. Amito, universitete, bi, de tehnicul universității, ze mebuli micu de ba, sad mohtio da, ai GPS și mohtio da, da sine. Uzeli resi universitete, cu tehnicul. Gergi de minarciun, universitete, hoda. Arșeile, ba, unda gauaz vieru, sa medicină universitete, unda gauaz vieru, da sa ertu, sa cartă o sisi trisi potențiale, ca ce mi hedu amită da gana hut, cel perspectivă și. Sa cartă o sa potențial. Sam odhas sau câte sunt universități și destul de sahut și pe universități, sopliuși, ta finanțeboare alții anumite. Sacratul s-a pus în potențial, doar sa e ta șovi sau universitate, pentru că câte sunt medicinii, sunt martul, business, marketing, dar au zis cu lopri. Cu apșu, n-am zis potențial, ma gram. Am zis că trebuie să bat un temă, pirul și să se ieră pe cerdeba. Hmerti, iset ca să helți o vorbă, umartau să omelezi, i tueba, sa cutar hal, sa tuebs, Verticlis măcoarea, ar mohteba, sanam, cesiereba, ar da energeba, ciuens politicul cultura și da, ciuens hovotul copa și ai esetim tgomare, uba, ikneba hovotis, mapatiet, pesimistul, notistus, magram, esasi. Petar Hrabi, dobro, me, cena noțovar se ne ceabu amiregi, me mi mai cinerum, ceabu amiregi bisez formula, cartuli politici sat de nimunda gangte, sanu, tati tocat se buli sigeti șepura, visat se șeuzlie, ta porot ebis se parului damarcheva. Mă vizionez de alea în peura, mă sarem artul literatura și arem practicul și sac mi-a lubit în schore, vide arat să fac pe alea în carga de alea pe ce au să te. Mina ghit hrătru, ixneba gelatis academie. Atas hras o tmuz de atițărie. Am mobit geniat os de 8 septembrie, pe șoldova. Ceamusul e sacatulus patriarh. Da, nu se ghi și se vom țirva aravlina, da, meri ați hrat, nu, hrat de ba, teli sacatulus inteligenția. Ai chmela, ai caris, Marxos, Mașilio, ai mașini cerchi de comunistul epoca, da, se ghi, arabi în chele suplebi, dar armoițuie și unii și arta vas gardera la sau țară, eram epoda noi, se ghi, iratele e bașizit, da, ai snobili Adamiane, Minski, da, Kutai și Rezocen și Ulivo, te eseliani, chmela eseliba, India ubre helizis, cam 100 de eseliba, plus patriarhi ațhadeps, rom, am, academii zgarsna și didi hvațului absta, practicul admisim, ațhadeps me. Că robotul schida la stua, se sit pas mațele. Și tot armul vine, tu ai ca verski, ți armul vine, tu ai ambion, se sit mai mult. Au ido, mi-am asat o vixene, tu ai ambion, mi-am asat, ai brat maude, munațele de gheara, ce mi se coror, o gormi academia, da, gheleața academia, ardenele cu magra, e ce mi-a telicut, ai zista, inteligențista, e Andrius, ai sami metri mai ca sau lele. Dar arts maxul de ai raunda cu arvici de, ca maxul de șot, șota niște ani zis lexi, Mertu, mi-am rămas satul meu vizge. Ai sul, sul, mimi șemdgo, picro, pro, esari, radgan, me, upalma, tavare, sit, mist, mist, dros, damahsena es, dam lexi, se rapid da pe ruar, ca i care s-o, mertu, mi-am rămas satul meu vizge, da, șurzem, trobazi, amarle vizge. Mi-am rămas satul meu vizge, tatăl șerchei ne vizge. Ce mi-i codubebis anatemis greu, sfata codubebis gamartelebis greu, ezi asetiram eu de gmeptom, imravle șentan și acvedrebis greu, sacatulus, arab, swamumavali, garda imisaru, moralul adamianta, sneobriu adamianta, ertopra, anumez gati tocace bolisicheti, șekra, aiesa adres politica, aiesa adres mecnereba, șeikras, uamram, amit gadavarcent, ca borotebul adamianepsac, dai am borotebis. Pirul nebeski ar webzolot, am gaborot ebas webzolot, webzolot am, tocmai ima sa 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 ultraliberalism ikvia, sa sa bolševizm ikvia. Ultra, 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 ult
გორის ჯიჯნის ერთმანეთს და ультра ქართველი გიობია გონიათ საქართველოს შორის ქართულისთვის იბძვის ებძვის ქართულს რეალურ თოჯინების ხო რა თქმა უნდა ნუ ეს არის და ისინი ერთმანეთს სცენაზე პოლიტიკურ სცენიდან არ უშვებენ ერთმანეთს აი ამ ბრძოლით და ეგ არის მაშინ დაიკარგა ეს სწორედ იქ ამ ბრძოლაში იკარგება საქართველოს ультра ლიბერალებისა და ультра ესე იგი ეროვნულების ბრძოლაში იკარგება საქართველოს აი ეს აკადემიური აი რომელიც თქვა აი ეს მეცნიერთა კონგრესია თქვენი თაობა ახალგაზრდობა ყველა თაობაში იყოს საერთოდ ხელისუფლება არ არის ასაკი ხელისუფლება არის აზროვნება აი 28 წელს კაცი ხარ და ხო გასო რას გეუბნებოდნენ კონგრესში რომ 100 წლის ადამიანის აზროვნება არის რაღაც ჩადე რატო იმით რომ ციგნმა მოგცა ეს ყველაფერი კიდე ერთხელ ვიმეორებ ციგთან დაცილებამ ციგნი ხდის თქვენ მეკეთეთ რა აი ახალგაზრდები ხო უყურებენ ამას აი ყოველას უმორჩილესად გთხოვთ ახალგაზრდებს ციგნები იკითხეთ რა. ციგნის კითხვის გარეშე არც მეცნიერება არ არსებობს, არც განვითარება, არც მითუმეტეს ბიბლიოთეკები უფასოა. აგერ ელექტრონული ბიბლიოთეკები არსებობს, ლარს გადაიხდი ერთ წიგნს ხედულობ. 100 წიგნი შეიძლება 100 ლარად იყიდო პირობითად, თუ მაინც და მაინც გიჭირს და პლანშეტში და მობილურში წაიკითხო, ხო ხე? წიგს არაფერი ჯობია, წიგს რო გადაიხდი, ციგნები იკითხეთ ხალხო, იმიტომ რომ ციგნი იძლევა გარდა იმისა, რომ ცოდნას, ხა ლევან ბერძენიშვილი კი ამბობს, რომ არაკეთილ შობილებს ადამიანს მარ, მე ვერ დავეთანხმები, რა იქ იზრდები იმ ციგნების კითხვით და ის სულიერი ენერგია და ის კეთილ შობილება შენში შემოდის და იკითხეთ ციგნები და მარტო მხატვრული ლიტერატურა კი არა, სამეცნიერო ლიტერატურა უნდა ვიკითხოთ, უნდა ვიკითხოთ ღვთისმეტყველება, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ, მართლმადებელი ღვთისმეტყველება, საქართველოს და მსოფლიოს ქვეყნების ისტორია, ადამიანების ბიოგრაფიების ისტორია, სადაც უზარმაზარიდეებს იღებ, უზარმაზარიდეებს იღებ და ალექსანდრეს როგორ ზრდიდა დედამისი, ხო? აქილევსის ისტორიას ასევე. ხო და აქედან გამომდინარე ციგნი უნდა ვიკითხოთ რა, ეს აუცილებელია და ციგნის გამომცემლობებს კიდე მოუწოდებ, რომ მარტო ამ ბესტსელერებს და თანამედროვე რაღაცებს ნუბეჭდავთ ხალხო, შევდივარ მე ციგნის მაღაზიაში და პოპულარული ციგნების გარდა ისტორიაში საერთოდ ისტორიული ლიტერატურა არ აქვს ბატონო თემო ფილოსოფიაზე, ფსიქოლოგიაზე და ღვთისმეტყველებაზე ლაპარაკი ზედმეტია. თქვენი ამ მოსაზრების გაგრძელებად აი 21 პუნქტი მომინდა მოვიყვანო მეცნიერთა კონგრესზე, სადაც წერია რომ ხელისუფლება შეშფოთებას გამოთქვამენ მეცნიერები, რომ ქართული საინფორმაციო სივრცე გაივსო აბსოლუტურად საეჭო წარმომავლობის ფილმებით. ეს არის ნუ ხიცით ახლა თქვენ რა ფილმები გადაგისურვებთ? მე ტელევიზორს ვერ უყურებ. გასაგებია სიკე, მაგრამ ხო არის ხალხი, რომელსაც არ შეუძლია, იმიტომ რომ ბევრს უკვე აი ამ ცხოვრებამ შუქი სინათლე აღარ აქვს, ვეღარ კითხულობს, არ ბევრი პრობლემა და ამიტომ უნდა არ უნდა მიჯაჭვლია ამ ტელევიზორს. რა დაწერეს მეცნიერებმა, რომ ხელისუფლებას ეუბნებიან, თურქეთს შემოაქვს ფილმები და უფასოდ აძლევს ტელევიზიებს ან კაპიკებში რომ აჩვენეთ. და არ ეკარის. და ესე იგი რა, უჭვიანესად იქცევიან, უჭვიანესად. ესე იგი იმას მე კი არ ვებძვი ამ შემთხვევაში. ჭვიანურად იქცევა, რომ გახლებს თავზე ისეთ რამეს, რომ გწნის შიგნით ისეთი ფილმები ესენი ყველაფერი, ხო? ამ დროს მეცნიერება უთხრეს, რომ თუ ფულზეა ლაპარაკი, გადაარჩინეთ ეს დიდი ოჯახების რეჟისორები, ფილმებია გადაღებული ბწყინვალე ქართული, გადაუხადეთ ტელევიზიებს ფული და ქართული ფილმები აჩვენეთ. უნიკალური წინადადება აქვს ჩვენს მეცნიერებს, ეს თემი თეატრის კინოს ფერზე დაყენებას ნიშნავს. რა ვთქვი, თეატრის ფერზე დაყენება ნახეთ რა არის, რომ ბავშვი სკოლაში რომ სწავლობს თოჯინების თეატრში 6 წლამდე ყველა ხელგან უნდა იყოს და თოჯინების თეატრში უნდა მიდიოდეს. მე მახსოვს 3-4 სპექტაკლი მქონდა ქუთაისში და გადაჭედილი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვაფინანსებდით ამას. ვაფინანსებდით, წარმოგიდგენიათ, აი როცა ვლაპარაკობ კეთილ შემოგლებაზე, ბებია და შვილიშვილი ან სამი თაობა თეატრში ყოველ შაბათს უფასოდ მიდიოდა. ავტობუსში ფულს არ ახდევინებდნენ, ესე იგი რომ მივიდოდა თეატრში, გარეთ კარგად ხდებოდნენ, ბუტებროც აძლევდნენ შესვენების დროს და იმას ეუბნებოდნენ შვილიშვილს, რომ თქვენ აქ ხართ, იმიტომ ამ შეიძლება ერემოს ვანაძე რო გამოდიოდა რომ ხედავდი, თქვენ ხართ აქ, იმიტომ რომ თქვენ კარგი ბებია ყავდათ, კარგი ბაბუა ყავთ და აი ამიტომ მათი გამოხარ დღეს აქ და აყარებდნენ ერთმანეთს, სითფო იყო, სიყვარული იყო. იცი სასწაულების გაკეთება შეიძლება დღეს პოლიტიკური კულტურის ადამიანები თუ მოვლენ ხელისუფლებაში. ბატონო თემურ ილია ჭავ თეატრში დავდივარ 8 წლიდან. 13 წელი ვიარე მხატვრულ კითხვაზე და მეც მაქვს როლები პატარ-პატარა ნათამაშები. პრევასთავარტკილაზე იყო ჩემი პედაგოგი. ესე იგი, ილია ჭავჭავაძე ამბობდა, რომ თანამედროვე ეპოქაში ვისაც თეატრი არ აქვსო, ისო სახელმწიფო არ არის. ესე იგი, მსახიობები მშიურები. აი,
და რა ამბობენიც ით რომ აი ამ დარე თურქულმა სერიალებმა თუ რა მნიშვნელობა აქვს ახლა შოვინისტი არა ნებისმიერი ამნიშვნელობა ინდური იყოს და ის ამ დარე სერიალებმა თეატრს წაართვა მაყურებელი ხო და თეატრი უნდა განვითარდეს და ყველა ქალაქში უნდა განვითარდეს მარტო თბილისში არა ქუთაისში გულში რუსთავში და ასე შემდეგ იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ შედიხართ მისტიკურ სივრცეში ჩაბნელებულია ყველაფერი, ჯდებით სავარძელზე და თქვენ სინაში თამაშდება ან ტრაგედია, ან კომედია, ან დრამა. თეატრს ჩემთვის ვერაფერი ვერ ჩანსოს. ეხლა ხუმრობით ვიტყვი რა და გოგო რომ მომეწონებოდა უნივერსიტეტში თეატრში მიმყავდა პირველ პაემანზე. ანუ თეატრი ეს არის კულტურის აი აკვანი არის რა ფაქტობრივად და არ შეიძლება, არ შეიძლება რომ ჩვენ დიდი მსახიობები შემშილოდნენ. არ შეიძლება და ხელის გულზე უნდა დაყოლოს. რა თქმა უნდა, ამიტომ ყველაფერი მაინც იკეთებს მიდის რომ პოლიტიკური კულტურა, როდესაც ვამბობთ რომ კლასიკური პოლიტიკური პარტია არ არსებობს ქვეყანაში. როდესაც ვამბობთ რომ აი კლასიკური პოლიტიკოსის ჩამოთვლას ერთი ხელის ხუთი თითია საკმარისი და სამწუხაროდ ნეგატიური უფრო ჭარბობს ამ ხუთში, იმიტომ რომ იქეთ მხარეს არიან და უნდა აღიარო პოლიტიკოსია, მაგრამ არ არის ქართული, მაგრამ საერთაშორისო იმით პოლიტიკოსია და ებრძვის საქართველოს. შენ არ ყავს პარლამენტში, აი იმასო და უპირისპირდება ვინმე. შეიძლება პარლამენტში ისტორიკოსი არ ყავდეს, და საერთოდ როგორ არის ხა რადგან ამ თემაში? ან ფილოსოფოსი. აი აი ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა რომ სოფლიოში როგორ იყო პარლამენტში ჯერ ერთი კონსული ვერ გახდებოდი იტალიაში თუ პირველ რიგებში არ იყავი დანაჭრელი სამჯერ ორჯერ მაინც ისე ვერ გახდებოდი ვერაფერი ჩვენთან გამოვიდა ტელევიზიით კარგად ერთ საღამოს და მეორე დღეს ვიძახით ავირჩიოთ რაცაც ავიდა ძლიერად წინ თქვა ჩინეთი პირობითად ვამბობ იაპონია გერმანია იტალია ეს არა ამერიკა დიდი ბრიტანეთი იქ 20 წელი ადამიანს თუ არ უყურებენ, არ ირჩევენ არსად. ისე იგი, ანუ ისინი ხედავენ, რომ აი კოჭებიდან მოყვებიან ადამიანს. ჩვენთან იმიჯმე იკერებმა აიღეს თელი სიმაღლე. თქვენ იცით ახლა და ამაზე მქონია ადრე საუბარი და მეცნიერთა კონგრესშიც, რომ ესე იგი იმიჯმე იკერების ინსტიტუტი უკვე თელ მსოფლიოში რეალურად ხდება, იმიტომ რომ იმიჯმე იკერი ეს არის მოტყუების ხელოვნება. ხელოვნება როგორ მოგატყუებინონ ხალხი და თანაც ნახე როგორი გამონათქვამი არსებობს, ვინც ხალხს ატყუებს, ესე იგი ბრბოდ აქცევს და სათავეში ექცევა, მაგრამ ვინც ხალხს სწორს ეუბნება, მისის მსხვერპლი ხდება. რატომ? იმიტომ რომ რეპუტაციის ინსტიტუტი არ არის პოლიტიკის გატარების დროს და პოლიტიკოსის შერჩევის დროს რეპუტაციის ინსტიტუტი. ამერიკაში დაფუძნა უკვე რეპუტაციის ინსტიტუტები. ჩვენ კავშირი გვაქვს ამ მათთან უკრაინელი მეგობრების და არა მარტო ამერიკაში სოლის მოღალატე კაც თანამდებობაზე არ ნიშნავს. ნუ ახლა ამერიკაში არ შეიძლება კანდიდატად არ დაარეგისტრირდეს პრეზიდენტობის კანდიდატად კაცი, რომელიც შევიდა სასტუმროში უცნობ ქალთან ერთად, არავის არ დაუნახავს იგი რა გააკეთა, მაგრამ ოჯახის ისა შევიდა საქართველოში. ესე იგი რაც გინდა ისაკეთე რა, ანუ ეს წარმოუდგენელი რამ არის. უბრალოდ მე ისევ იქეთკენ მიყავს ეს პოლიტიკურ კულტურასთან დაკავშირებით, ბატონ თორნიკე და მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკოსი რა არის ჩემს აზრით დღეს საქართველოში, გარდა იმისა რომ სიკეთით უნდა იყოს და აი მაგაცა ის ასე იგი ეს დიდი სპექტაკლი, რომელიც ჩვენთან ბოლოში რომ თავდება სიკეთე შექსპირის მიხედვით რაღაც, ისე იგი აი დღეს საქართველომ ნახა ყველანაირი გამარჯვება. საქართველომ ნახა ფულით გამარჯვება, ნახა ქურდებით გამარჯვება, ნახა ესე იგი ძმავიჭებით გამარჯვება, ნახა სოროსის მხარდაჭერით გამარჯვება, ნახა რუსეთის იმით მხარდაჭერით. საქართველოს არ უნახავს სიკეთით გამარჯვება, არ უნახავს. აი სიკეთე, აი პოლიტიკოსი არის ეული გაგზავნა ბატონო. რა თქმა უნდა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ დღეს პოლიტიკოსი არის ის, რომელიც ქვეყანას თავაზობს სიკეთით გამარჯვების ფორმულა არის ჭაბუ ამირეჯები და დატატუტაშია. ეს მართლაც აი გასხეოსნებული კაცია, ეს ილაგით, შავისუფლებით და მშვიდობით, როცა ამბობს იმას, რომ სიკეთე გათითოკაცებულია, ბოროტები ერთ მუშტა ჩეკული და ესე იგი ეს საშინელება არის და ვიმეორებ, რომ აი დღეს რეალურად აი ამერიკაში როგორ იყო, ნახეთ, ამერიკაში სხვა შორის რამდენიმე პრეზიდენტმა და ეს ორჯერ არ აირჩიეს, ესე იგი რეიგანი პრეზიდენტად, გუბერნატორი იყო, ერთხელ არაერჩიეს, მეორედ არაერჩიეს და რა ქონდა პირველივე იმაზე ამბობდა, საქართველოს ამერიკის წინაშე დიდი პრობლემაა. ამერიკაში ან კუჭი იმარჯვებს გონებაზე, ან გონება იმარჯვებს კუჭზე. თუ კუჭმა გაიმარჯვა გონებაზე, ამერიკა დასრულდება.
tu ești cu atașori, ești țignic, argada, zamuceuli, murgulia, când ganate visi mai spun și eu, dar sau țari, sau na termin de gagete, ule analizie, ai țignic, se. Dar mă gram, tu go am, reganiamus, tu go nebam gaima, džuak, ucize, America, ic ceva zesa, hemțipot. Da, ai ședzele s America lebma. Orum, hvis micemis, procesi armie bat ucize, mi-a bez gonebaze. Da, tkvesum, ai am matuareps. Ai am imat romelica, ai socialului demagogie, ai sacatuloșii, vini margiuri, matuar, vinți atuar, vinți colea zebetar, nu atuar, zici margiuri. Cum realul? Atuar, suproigere, Ertip ironeba iqo, romelits umkatsresat akritikebda, da aiqo da mere samkhedro ministrat dato, vinc akebnen, rogar daitsvala, mis tsxedartan uke idga mkholo dis katsi, da is katsi darcha sabolot mis imashia, chventan rato ari chveni mameblebi mozund. Ai Shevardnadze-s mozunda, magram itmenda, itanda vigatsas, nu tvat eme qvelits chemze fikro, rogor gitans. Me mambo imazu politikosia da imitom, rom itsis. Mere Saakashvili mameblebi virgule, ertel, ce-l tu sa auzi, natura miro, ai escal, ce-am utvala, ai sir, ulemeți garcul, ți-l atenți, ai sir, ce mi-a nici nu-l iar, am atât o nebetă, tu scuie ce, da, vici, vici, ari, ai sir, dați că buni, bokeri, ati, da, am taure buni, pleda, ai sir, tu scuie ce, da, patronul, sa catul, ești goniatul, sa acașul, nici nu-l dai, magra. Ai la bizinia manișul, bizinia manișul, mame, blebit, așa-i zdam cruel, ai vinci umgere, ai sfinți, zic, națula dimisaro, șen, gindodes, kvetne, zerd guli. Ești chiar bocal, ai politicuri cultura, n-a fet sadari, politicuri cultura, are roșen, muicmanu, are roșen, erdguli, rodisat scuie, șegidle, s-a gândit să vedeți scuie, are muicmanu, kvetni serdguli, ak bocal, holod, iradi erdgulebit, trez dadga, kvetni schorebași, rog politicosi, are zis, romelsat, iradi erdgulebit, chiar bocal, are amet. Mocav Sadamiani, rogocit, kvetni serdgulebit, kvetni serdgulebit, dadian, kuchași, da usak mutarien, da, irad, e gulebi, da, da, și sculelebi, sau si afeli sucleba. Tu ești fana irad, tu gulebi. Ai rogura, si sit, maxus, mă, schrama, îți spui, spui, au literatură și teorie și gauti, eu duit curs. Da, ca arg, și se anșe un lector, nu fac de da. Are să se ti situa, pranguli, situa, critic, critica. Ce rogava ce rute, ma ne pismeni studenti, gonia, ro critica, e seriu. Automatură, da, pe respirul lui, este de sartă scoală, a zis, dar un ganșcea. Ce pasecă? Da, ratul am băut de mașini gliaro, bogo are spir și udrahe, terzul și canal, ce este, este, am tmis cultura țar se vopse, da. Odată se zada mie, ne mă duc, da, hista trava se zge une, da, mentorul lui, te sentuș mi-l rebeli, mă duc. Am sentuș lui se scarge unde, și simar se zge une, bă, pe simar, dar simar se zge, da, pus nebun, da, erti patara istoria mea de gaulice. Same greu și mohta, se ti pact. Mi-e vedea erti ca si meu, ca si nebun, eu ne văd, că nici heni mathove, tot, da, ghi brunat, tot, șorul se zge, vorba, se scurge. Athova am ca si. Da, i carga, e ca si da. Ori driama, cum da, imitru, mova, tove, ca si heni mo pare, da. Mere, da, picrta, da. Aravin ar mă mic itchau, dau așa o eu, meu, da, unde dau brunu, am ca scene, dau kitho, ratu ar mă mic itchau, miu, da, dau brunu, da, kitha, ratu ar mă mic itchau, da, meu, e ziul, cam pe câte bine, halhi, e tvane, ti smi mărtă, nu dupa, sta gargau to. Amatma, raga, pete, amatma, șecnu se stau, e anticohor de bine, moi, pane, sunt marionete, e tvane, e tvane, e halhi, orger, samger, otger, sula halhu, e lepsigune, benda. Vinci are în altul, simar le sunt cumeli cordelia, trebuie să-i încuie ranași. Ai mai dat baton la temul mai flăroguri, șesea nici noi programa se arună și eu mușeu, da, buhlev zero da ucio cu tchal, se utra trăciun arnul bat cu ept, halki sumra lui soba i tchuis bat cu ept, nu meri scamuri limac. Oși de seamă, sunt sa se și gamuri are, ahal vezi de bici da audio, de bazar și vari, ghep de nimasea cu plakate, psta. Program, program, psta, da. Nahiori bazari maginiu, dar mapa tiet, auze samit, vezi, bici, da.
გაიარეთ ბაზარში თანამედროვე დეპუტატებო ან ბაზრობაზე და არიგეთ თქვენი პროგრამები და 90% კი არა 99% შეგაგნებთ. ესეა. Ეს იგი თქვენზე როც არის აგებული, ნუ ახლა მე ყოველთვის პოლიტიკა პოლიტიკოსი არის ის, ვინც სიტყვის აქვს მოკლე. აი რა თქმა უნდა, ნუ აი პოლიტიკოსი არის ის, ვინც სიტყვის პატრონია და სოციალური დემაგოგიით არ ცხოვრობს, ხალბიერონული პათოსით არ ცხოვრობს, დემოკრატიის თამაშით არ არის. Ну აი როდესაც პოლიტიკური კორუფცია აღზევდა რატომ? იმიტომ რომ აი ჩვენთან აი ესე იგი არის აი ხალბიერონული პათოსი თამაშობენ დემოკრატიას და სოციალური დემაგოგია აგიმაგლებ იმას, გაგიკეთებ ამას, დაგიგებ ქუჩას, გაგიგებ და დაგვაქციეს ყველაფერი ორ თემაზე და თქვენებად. ერთი პირველში მთხოვეს და თქვენ ეთერით გავაჟღებთ. 5 ივლისის საქმეზე დაიჭირეს ახალგაზრდა ბიჭები. 4-6 წლით ემუქრებათ პატიმრობა და პატრიციამო საზოგადოებამ ჩვენ ახალგაზრდებ თქვენთან ერთად ბატონო თემო ვიკრიბებით რომ თხოვოთ პრემიერს და ყველას რომ არ დაიჭირონ ეს ბიჭები, ეს 5 ივლისის თემა რაზე მოხდა, რომ ჯვართან LGBT დროშა აფრიალეს და გაღიზიანდნენ ეს ახალგაზრდები და ესე დროს ნელია თავი შეკავება და აი გვინდა ვთქვათ, რომ არ დააკავნიქ 18 წლიდან 30 წლამდე ბიჭები არიან. ეს ერთი და მეორე თემაზე მინდა ბატონო თემო ვისაუბრო და ინიციატივა გავაჟღერო. კატასტროფული მდგომარეობა ბატონებო ახალგაზრდობაში. ნარკომანია და აზერტული თამაში. კატასტროფა. აი მაპატით რა მე ხლა არ ვიტყვი ზან კონფიდენციალურ მაგრამ ჩემ გარშემო უამრავი ახალგაზრდა თამაშობს და არის მომხმარებელი ნარკოტიკების ხა როგორი ნარკოტიკების კლუბურია მარიხუანა თუ რა მაგას მშობა არა ინტენსიური მომხმარება მიდის მე ვფიქრობ ბატონო თემურ ჩვენ ერთი სხდომა მეცნიერებთან ერთად ახალგაზრდებს მოვ ჩავატაროთ ამაზე იმიტომ რომ თუ არ შემუშავდა ბატონო თემო რეგულაციები აზერბაიჯანულ თამაშებთან დაკავშირებით, ჩვენი ეკონომიკა ხო განადგურდება და ოჯახები ნადგურდება. დაშინელება. აი, წარმოიდგინეთ 1000 ლარი აქვს პირობითად ხელფასი ახალგაზრდას. აიღებს კრედიტს 15000 შევა. ამ ეგრეთ წოდებულ რულეტკაზე ითამაშებს, სლოტებზე ითამაშებს 15000 წააგებს, მერე მიდის კიდე, მერე სხვისგან გამოვა კვალი და კატასტროფა ხდება, იღუპება. ჩემ გარშემო არიან ადამიანები, აი მაგალითად ყოფილი შემთხვევა წავიგია ახალგაზრდას და დედამისი მიდის სხვა ნათესავთან და თხოვს რომ ბანკში ჩადეთ სახლი. მინადგურდება შვილი, მიკლავენ იქ სესხს აიღებს კერძო მევახშისგან, ურეკავენ, მოკლედ ემ კატასტროფა ხდება ხალხო. რა ქრისტიანული ქვეყანა, რა აფხაზეთის და რა სამაჩაბლოს დაბრუნება. აი მე უბრალოდ რა მიგვისიცით, ჩემი მოძღვარი არის мама შალვა კეკელია. გარკვეულ პერიოდში მე ტაძარში ვერ დავდიოდი ამ კორონას გამო და ეხლა ვაპირებ რომ დავდგები. мама შალვა კეკელია, პირდაპირ უთხრა პრემიერს. მიხედეთ რა ამაზე თუ თამაშებს რა, იღუპება ხალხი. მიდიან მოძღვართან мамაო მიშველი უკვე 100000 რუახ წაგებულ. ბატონო თემო ვიღუპებით. ამაზე ჩვენ შეხდომა ჩავატაროთ რა ძალიან აუცილებლად, აუცილებლად. ძალიან მნიშვნელოვანი ორთავე თემა. მე უბრალოდ ვამბობ რომ ხუთი რიცხვი ეს იყო დიდი ქართული დღე, როდესაც თქვა საქართველოს მოსახლეობამ თქვა რომ ჩვენ ვართ რუსთაველის პროსპექტზე და არავის არ მიცემ წაბრიცვის უფლებას. იმ დღეს რომ არ ყოფილიყო მიტინგები და ისინი იქნებოდა ძალიან კარგი. იმ დღეს ლოცვით უნდა ყოფილიყო სავსე და არაფერი ის არ მოხდებოდა რა ჟურნალისტებთან. რა თქმა უნდა და ის ვინც ჟურნალისტზე ხელი აიღო იმან პროვოკაცია გაუკეთა საქართველოს, მაგრამ რაც შეეხება ამ დროშასთან დაკავშირებით და ბევრ ამას ჩვენ უნდა შეუნდოთ, ვაპატიოთ და ეს დღე მაინც სხვა რამ იყო. ჩვენთვის ყველა ადამიანი არის ემოციით უფრო მოხდა ეს ვიდრე თქვა შეგნებით და როდესაც ემოციით ხდება ამას თავისთავად კანონმდებლობაც ითვალისწინებს. მე არ მინდა რომ ჩვენ წამოვიგოთ ახლა ოპოზიციის იქნება თუ ხელისუფლების იმას რომ აი ახლა ამას დაგვაბრალებენ თუ იმას არ დაიჭერთ დაჭერით საქმე არ კეთდება. ჯერ ერთი მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ დაჭერის პოლიტიკა რომელთა სავსე იყო წინა ხელისუფლება და ესეც ვერ გაიქცა ეს დღევანდელი ხელისუფლება ეს არ არის დაჭერის პოლიტიკა. ჩვენ დღეს გვჭირდება განათლება ნომერი პირველი პრიორიტეტი მასშტაბებით საფასება რაღაც არნახულად ხელოვნებისა და კულტურისადმი გათბობა უნდა საზოგადოებას. აი ეს პოლიტიკოსები ჭირდება დღეს ქვეყანას და მე აი რითაც შეიძლება 2-3 წუთი რომ დავჭა უბრალოდ თქვენ მინდა გითხრათ რომ ჩემი ხედვა როგორია რომ პოლიტიკოსი ამბიციის გარეშე წარმოუდგენელია.
მაგრამ ეს ამბიცია არსებობს ორი სახის, ორი სახის. ერთი არის ბოლშევიკური ამბიცია, ანუ ეს რუსეთში მაგა რაღაცას გახურმე. და პრაქტიკულად გამეფებულია დღესაც და სამწუხარო საქართველოსიც და მეორე არის, ვთქვათ, ჩვენი ქართული და დასავლური იგივეა. რას ნიშნავს ბოლშევიკური? შენ იბძვი იმისთვის, რაც არ გეკუთვნის. რას ნიშნავს ცივილური? შენ იბძვი იმისთვის, რაც გეკუთვნის. Politicosi რომელმაც იცის თავის ფასი გამარჯვებულია საკუთარ თავზე, არის სიკეთით სავსე და იბძვის იმისთვის, რაც ეკუთვნის, მე ტაშს უკრავ. Მაგრამ პოლიტიკოსი რომელიც იბძვის იმისთვის, რაც არ ეკუთვნის, ეს არის კატასტროფა საქართველოსი დღეს თანამდებობაზე, რომელზეც ადრეც ვინც იყვნენ, ვინც დღეს არიან, აბსოლუტურად 99% როგორც მინიმუმ არ ეკუთვნის ის თანამდებობა, რომელიც ზის. Წესიერება მარტო ის კი არ არის, ქრთამი არ აიღო. წესიერება არის ის, რომ იმ თანამდებობაზე შენზე უკეთესი ან არ იძებნებოდეს, ან 2, 3, 4 შეიძლება შენი შესადარი იყოს. როდესაც 100 და 200 და 1000-ია შენზე უკეთესი ამ თანამდებობაზე, მერი ხარ, გამგებელი ხარ, მინისტრი ხარ, პრეზიდენტი ხარ. შეიძლება კაცი თავდაცვის მინისტრად დანიშნო ჯარში, რომ არ მსახურია ერთი დღეს. აი შეიძლება. ან შეიძლება კაცი ეკონომიკა ჩააბარო, რომელსაც ფილოლოგიური არ დამთავრებული. Nu, rauda, că ce da, când apare ies agreulie, me ce-am tuis politicosi vinaris. Ce-am tuis politicosi aris arais, adre ase bodio de gamut, cum e și rad virse ne famas rom, propo senaze, o anu mașin, hrățveli, mi da modise, cer ki de Christes dabadebam de ipoes gamut, cum da, talian din filosofosep, dar nu, se ghi, propo senaze, mola parache, politicosi ubedureba, cred, nu stuisul. Საქართველო დღეს სავსეა ხალხის ენაზე მოლაპარაკე პოლიტიკოსებით და ხალხის სახელით ხალხის წინააღმდეგ მებრძოლი პოლიტიკოსებით. ანუ ეს არის სოციალური დემაგოგია, აი რომლითაც ამას გაგიკეთებ, იმას მოგცემ, მეცნიერებმა აწონეს, დაწონეს და ჩამოაყალიბეს 21 პუნქტი და თქვენ 18-ში შევიკრიბოთ, მანამდე კიდევ ნახოთ. Gândeți-vă, 18-ში შევიკრიბოთ და ვთქვათ, რომ ყავს ხელისუფლება, არ ყავს ხელისუფლება, გვინდა ასეთი ხელისუფლება, არ გვინდა ასეთი ხელისუფლება, არ დამოუკიდებელი, არა ვარ დამოუკიდებელი. ჩემთვის პოლიტიკოსი საზომი არის ერთი. Პოლიტიკოსი უნდა იყოს პროგრესის მატარებელი და სიკეთით სავსე ადამიანი. ის უნდა იყოს მაღლა, მაგრამ ზემოდან კი არ უყურებდეს ხალხს და არც ხალხთან არ ჩამოდიოდეს, ხალხი მიყავდეს თავისკენ. Აი ეს არის განვითარება და პროგრესი. აი როდესაც შენ კითხულობ ბევრს, მუშაობ ბევრს, იცი ბევრი რამ, დღეს პოლიტიკოსების 99%-მა არ იცის, ვთქვათ, აი თუნდაც, აი რა გადაწყვეტილებებია, ინკლუზიური კაპიტალიზმის თეორია არ აქვს საკითხული, არც იცის კლაუს შვაბმა რა ილაპარაკა და მსოფლიოს 30-მა ამერიკის პრეზიდენტმა რომ დაუჭირა მხარი აზე არ არიან და ლაპარაკობენ რაღაცაზე და ეს ხალხი მხოლოდ პენსიას გაგიზდი, ხელფასს მოგცევ, გზას დაგიკეთებ იმას და დაიქცა ეს ქვეყანა. აი ამას ამიტომ ვამბობ, რომ ჩემთვის, აი როდესაც ადამიანი პროგრესის მატარებელია, კითხულობს, ბევრს მუშაობს, დღედაღამ, აი ცხოვრობს ხალხის ცხოვრებით, არ გამდიდრებულა, როცა შეეძლო გამდიდრება. როდესაც აი ილია ჭავჭავაძე რო ამბობდა, რომ პოლიტიკოსი, ნუ ხელი ხელმძღვანელი არის ის, რომელიც ცხოვრობს ხალხის განწყობით, პერეფრას ვაკეთებ, და საკუთარი აზროვნებითო. აი ასეთი პოლიტიკოსები გვჭირდება დღეს ჩვენ ქვეყანაში. მე ვისი მეშენია. Დღეს საქართველოში მომძლავდნენ აი სწორედ ისინი, რომელიც ფაშისტური და თემსოფლიოში სხვა შორის ბოლშევიკური, ლგბტ აზროვნება და ლიბერასტული და ფსევდოეროვნული. აი ვერ ნახავ ერთი ხელის ხუთი თითი შეიძლება რომ 10000 კაცი რო დასახელდება, ხუთი კაცი რომელიც არის სუფთა ქართული აკადემიური დარბაზისტური, რომელიც იცის, თქვა, გამოცდილებაც აქვს, ცხოვრებაც აქვს, ოჯახიც ხელს უწყობს, სკოლაც, განათლება რაც მიიღო, ყველაფერი ხელს უწყობს, ხალხთან ურთიერთობების დიდი კულტურა აქვს, სიკეთით ცხოვრობს და სიკეთით გამარჯვებაზე ფიქრობს. ავი ჩემთანაირი ხას. იქნება საქართველოში ასეთ ხელისუფლება. მე მიემაკება რომ ერთ ისეთ კაცთან ერთად ვზივარ, რომელიც უყურებ სწორედ ადამიანს, რომელიც ფიქრობს სიკეთით გამარჯვებაზე ქართულში. მე ერთსაც ვიტყვი, აი ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ წადი იყარე კენჭი, აი დადეგ. Ჯო ყველაფერს აქვს თავისი დრო. ეხლა ვარ 28 წლის, აი ვსწავლობ ხო სამართლის. ბიჭო, არ შეიძლება ის 25 და 26 წლის კაცი მერად დააყენო და ემან დააყენო რა ქვია მინისტრად. აფუჭებ რა. აფუჭებ იმით. იმან უნდა გაიაროს თავისი გზა.
მესმის თქვათ აი ახალგაზრდა იყოს პირობითად გამ აი მაგალითად მე ხლა ვარ ბატონი თემურის გვერდში ბატონი თემურისგან ვისაუბრე მართვის პრინციპებს პირობითად მაგრამ ეხლა რომ მე ვინმე მინისტრად დამუშავე მე პირდაპირ რომ უარს ვეთყოდი და აი პირდაპირ გეუბნები მაგრამ ერთ რაღაცას კი ვფიქრობ ბატონი თემურო უკვე მაინდონი მომწიფდა დრო რო არჩევნებში მონაწილეობდა ეს თქვენ კონგრესმაც გთხოვათ ძალიან კაი მომწიფდა ამისი და კიდევ ერთხელ მეორე პირველ რიგში მე მიუხედავად ჩემი ასაკისა გამოცდილებისა, რაღაც მე ვსწავლობ ძალიან ბევრი ბევრ რამეს ამ ხალხისგან, იგივე განწყობა აქვს ჩემი 25 წლის ბიჭს, მითხრა რომ მე რო რამეზე დამნიშნო და მე რამე მითხრა, ეხლა შეიძლება ჭუიდან გადავიდე. აი აი კიდე ერთხელ ვამბობ რომ აი შევარდნაძემ დაიწყო ეს და სწორედ მინისტრება და იმ დანიშნა ადამიანები რომლებიც ვთქვათ და გააფუჭა სააკაშვილმა შევარდნაძემ და ივანიშვილმა შეიწირეს უამრავი ახალგაზრდა, რომელიც 10 წლის შემდგომ რო დანიშნულიყო, იქნებოდა საქართველოსთვის ძალიან კარგი. ადამიანი თანამდებობაზე უნდა დანიშნო მაშინ, როცა იმ თანამდებობისთვის არის მზად. ესენი ნიშნავდნენ 10 წლით ადრე და 10 წლით ადრე იმ ადამიანს ის ადამიანის დაუუპეთ და ქვეყანას დაუუპეთ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა ამ შეხვედრის გამო. მადლობა მე უბრალოდ ბოლოში თქვენმა ერთმა საუბარმა წერონდა რაღაც ვერ ვთქვი, მაგრამ არსებობს ერთი ძალიან ჩემთვის ძალიან დიდი წიგნია დოსტოევსკის, ესე იგი დანაშაული და საშინელი. და აი რასკოლნიკოვი ჯერ გვარი თვითონ ლაპარაკობს საქართველოს თარგმნასაც ნიშნავს, მაგრამ იქ ნახეთ როგორ აქვს ყლელობაში ჩადის. იმიტომ რომ სხვასო კარგი რამე გაუკეთეო და ეს ფილოსოფიურად როგორ არის ვიღაცამ აიღო უფლება ქვეყანაში ამ დოსტოევსკის მიხედვით და ასე იგი რასკოლნიკოვებით გაიზარდა პოლიტიკური ისა სავსეა რასკოლნიკოვებით რომ ესე იგი თურმე ვიღაცის მოკვლა შეგიძლია მოკვლა პოლიტიკურად იგნორირებით თუ რაღაცა შეგიძლია მოკვლა გაგებით ხო ნუ პირდაპირი გაგებით შეგიძლია მოკვლა დახურვით ეს მე მაგალითად აი იგივე ვასაძის მიმართა ძალიან ეუბნება გავიწყდეს მე აი ძალიან დიდი გოდიშ ბატონთ ლევან ვასაძე არის ძალიან ცუდად ბატონო ლევან აი გულითა და ისხადები ჩემს პატევისზე მას სიყვარულს და ღმერთმა გამოგაჯანმრთელოს უიშვიათესი დაავადება ნუ რა თქმა უნდა და ნუ ეხა ისეთი რამ და მე ამიტომ მინდა ამის რომ ეს ციგნი მეთო მინდა ამ დღეებში ახლა რომ გამახსენდა თქვენმა საუბარო გამახსენა ეს დოსტოევსკის ეს ციგნი ეს უდიდესი და მსოფლიო მასშტაბის ნაწარმოები და კიდე ერთხელ მინდა დაუბრუნდა იმიტომ რომ ეხლა ვიხსენებ მხოლოდ იმას რომ არავის მოკვლა არ შეიძლება ვიღაცამ შეიძლება კარგად ამი ეს კატასტროფა ეს ბატონებო კატასტროფა არ შეიძლება ესეთი რამ რომ ვიღაცას აქვს უფლება ის პოლიტიკურად მოკლას ის მეცნიერულად მოკლას ის შემოქმედებითად მოკლას ის ფიზიკურად მოკლას იმიტომ რომ მას აწყობს ასეთი რამ საქართველოს გაივსო ყველა ტიპის მკვლელობით და შედეგი რა არის ებრძვიან ძლიერს და არის სუსტა იდეოლოგია ქვეყანა ვერ წავა წინ ვიდეო იქნება სუსტა იდეოლოგია. სუსტი ხელისუფლებაში ვერაზროს კეთილი ვერ იყო. ესე გეტყვით, აი ძალიან ხოთ რა. მაკიაველი რა სერს მთავარში. დაპყრობილ ქვეყნებში იმპერიები აძლიერებენ სუსტებს, რათა სუსტებმა, ანუ სუსტი რა იგულისხმება, ყველაფერზე წამსვლელი, გამყიდველი, ვერცხლის მოყარე, უგუნური, აი ესეთ ხალხს აძლიერებენ. და ეგ არის რა. გარნიზონები ადრე იდგა, ესე ჯარისკაცების გარნიზონები იდგა და დღეს გარნიზონები არის, რა ვიცი, ეს სამინისტროები და თვითმმართველობის ორგანოები და პარლამენტი და ასე შემდეგ. მოკლედ, განათლებულ ადამიანთან საუბარს აჟობს ცინა შეხვედრაზე მე ვიყავი ბედნიერი რომ როი მეტრეველი იყო და გამოვიდა იმის შემდგომ ეგრე ძალიან ძლიერი პიროვნებები მეცნიერები მოვიდნენ ასევე გავაგზავნებ ჩვენ ამ შეხვედრებს ბატონმა დემურ გიორხელიძემ ძალიან ციგნი კარგი ციგნი გამოცა და ვაპირებ ერთ-ერთი შეხვედრა ამაზე შედგეს და უაღსავსია ქვეყანა ჭკვიანი ადამიანებით დაიდგეს ერთი კარგი მაგალითი იყო დავინახეთ აგე იმედით ვიყოთ იმედიანად ვიყოთ ვიფიქროთ მომავლის საქართველოსა და ვიფიქროთ სიკეთით გამარჯვებაზე ამ ქვეყანაში. კაცი თოკაცებულია სიკეთე და უნდა შევკრათ ასეთი პოლიტიკოსები ჭირდება ქვეყანას. დაპირისპირება არის სუსტების მოგონილი. თანამშრომლობა არის ძლიერთა ხმედრი, ძლიერებს შეუძლიათ. ჩვენ ვამბობთ, მეცნიერთა კონგრესში ეს უკვე გაბატონდა. ესე იგი სიძულვილის კენჭი რომ გვესროლოთ სიყვარულის ლოდს დაგახვედრებ. აი პოლიტიკა, აი განწყობა. სიკეთე იყოს, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ბატონო თემურ, გაიგეთ ეს, გაიხსენეთ.